ერთი რამე მინდა გითხრათ. ეხლა აი ბატონებზე საუბრობდი თქვენ და სადაც ესენი აპირებენ ჩივს და ეხლა ხა საიყო 300-მა ევროპარლამენტმა მიიღო რეზოლუცია, სადაც ეს ჯალათები, ვინ ჩვენ ქვეყანას იწოვდა, გმირებას წარმოაჩინა, ივანიშვილი სანქციები დაწესებისკენ მოუწოდეს შესაბამის სტრუქტურებს და ეხლა თქვენ ხო არ გონიათ რომ ამ ევროპარლამენტში ახლა რაღაცა ისეთი სახე მისცეს ამ ყველაფერს, თითქოს ევროპარლამენტში წმინდანები ზიანდა და მათზე ესე იგი სურათებიდან მირონი მოდის, ესე იგი თქვენ რა გონიათ ხალხო ეს ევროპარლამენტარები ვინ არის? იგივე ის ხალხია რაც ეს სუბიექტები. იქ არის უბრალოდ პარტიის წარმომადგენლები შესული, ზოგი მწვანეთა პარტიიდან, ზოგი ევროპული პარტიიდან, ზოგიერთი სხვა პარტიებიდან არის შესული და ყველას თავისი მიზანი აქვს. და ფულს ვიხდის ნაცმოძრაობა იმაში, რომ ლობისტობა გაუწიოს ამ პარტიებმა. ანუ ეხლა რომ რაღაცა საკითხები იხილება, გადაიხდიან ფულს და ამას ადრე ქთამი ეძახდა, ეხლა ლობიზმი ეძახია, ლობიზმი ქვია ამ ყველაფერს. და ესე იგი, მათი მორალური სახე რას წარმოადგენენ? აი ჩანს ერთ-ერთი ევროპარლამენტარის ვიდეო სიუჟეტში, მე ხა წარმოგიდგენთ, მარკეტა გრეგოროვა, ეს არის ევროპარლამენტის ერთ-ერთი წევრი მწვანეთა პარტიიდან, აი ეს იყო ეს ქალბატონი, რომელიც ამ ხელისუფლებას მიწაშიდებდა და ამ რეზოლუციასაც სხვათა შორის მან დაუჭირა მხარი და ერთი უნდა ნახოთ ერთი ეს ქალბატონის სახე და აი ეს ხალხი გვასწავლის ჩვენ ჭკუას რა უნდა გავაკეთოთ. Máme drogy, bez kocoviny, migrény či dojezdu. Prosím všechny neurology a rektology, vymyslete konečně už drogu snů. Etanol bez kocoviny, nebaví mě aspiriny. Nikotin bez zvracení, ukončete trápení. Halucinogeny, úzkost, řekněte, kdo nemá dost. Kofeinová stimulace, legrace bez regu... Proč si mi tak klapou ruce? Proč ještě nemáme drogu? Bez výčitek omezení a divnostavu, proč nikdo nevynalezl drogu? Berem to všichni a stačí použít hlavu, tak syntetizujte už někdo tu drogu. Já osobně se obejdu beze všech mravů, proč nemít vážně dokonalou drogu? Stejně umřem, tak proč jen na luxusním stavu? Drogu, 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 drogu. A tím myslím psychotropní látku. ეხა ეს ქალბატონი ცოტა ფსიქიკურად რამდენად ჯამთელია და საერთოდ ფსიქიკურად როგორ არის გაწანასწორებელი, ეგეც საკითხავია ცოტა. აი ესეთი ხალხი, ესეთი ადამიანები არის აქ წარმოჩენილი და აი ესე იგი სალომე ზურაბიშვილი რო თურმე ჩვენ გავაბრაზეთ ეს ხალხი, ეს მაგალითად ეს მარკეტა გრიგოროვასნაირი ადამიანები, იმით რომ აი ხე რო იყნოსავდა აქ იმას რა ქვია ვითომ ნარკოტიკს და რა შეიძლება ნართლა ნარკოტიკი იყო და იქ რაღაც მარიხუანაზე და იმაზეა ლაპარაკი და თასიგიჟეებზე კიდე, აი ეს ამას უარ ვაკანონებთ გესმით, ამ ყველაფერს, ამ სიბილწეს და აი ამ ყველაფერს, ამ რაღაცა სოდომას, სოდომისტობას ვერ ვაკანონებთ. აი ამიტომ არიან გამწარებულები ესე, თორე რა უნდა თან საქართველოს გადედი რა დავაშავე ჩვენ, რა უნდა გავაკეთოთ ისეთი რაც არ გავიკეთებია, მაინტერესებს. და ეს ხალხი აი ამათ აი ესეთი მორალური სტანდარტების მქონე ადამიანები რაღაც ცაშია საქართველოს ხელისუფლებას წორება უნდა კონდეს არა ევროპარლამენტარებზე, აი ესეთი მარკეტა გრიგორევასნაირი ადამიანები, არამედ ქართველ ხალხზე. იმაზე უნდა ფიქრობდეს აგერ გოში ვიღაცა შავდათუაშვილი გიორგი რასე ფიქრებს, თქვა როგორ დაიძინებს და ღამე და კახეთში თქვა სიტყვაზე რომელი ადამიანი რასი ფიქრებს და გურიაში კიდე. აი ამაზე უნდა ფიქრობდეს ჩვენ და არა იმაზე რომ მაგალითად იქ ევროპარლამენტარები რასი თქვია და როგორი თქვია. ევროპარლამენტში არის კიდე ერთხელ ვიმეორებ 800-მდე დეპუტატი არის, მერე რა. და რა ეხლა რაღაც ვიღაცას რაღაცა არ მოეწონება ეს ქვეყანა, ამის გამო რა ტრაგედია და შავებით უნდა შევიმოსოთ. კიდე ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ უნდა ვიაროთ არა იმ კუთხით რა უნდა მაგალითად ევროპელებს ჩვენგან, არამედ რა უნდა ქართველ ხალხს და ქართველ ხალხს უნდა ტერიტორიული მთლიანობის დაბრუნება და ეკონომიკური კეთილდღეობა და ამ ხალხს უნდა კიდე სადგისის ფუნქცია იყოს საქართველოს. უკრაინა ხომ შეასრულა სადგისის ფუნქცია და რამე იყო აგერ დავინახეთ, ქვეყანა გაცამწურდა, განადგურდა და ეხლა იმაზეა ლაპარაკი როგორ თურმე აგერ სტოლტენბერგი გამოვიდა ნატოს გენერალურ მდივანზე თქვა რომ ნაკლები ტერიტორიის დათმობის ხარჯზე მივახციოთ მშვიდობას.